გადაცემა პრიორიტეტის შეკითხვებს დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე უპასუხებს. ქალბატონი ნინოც ერთ-ერთი პირველი სტუმარი არის ჩვენი გადაცემის, რისთვისაც დიდი მადლობა მას, რა თქმა უნდა. 13 ნოემბერს საფრანგეთში მომხდარმა ტერორისტულმა აქტმა მთელი მსოფლიო შეძრა და ჩვენ ამასთან დაკავშირებით ვაპირებთ რასაკვირველია ქალბატონ ნინოსთან საუბარს. მოგესალმებით ქალბატონ ნინო პირველ რიგში. ძალიან დიდი მადლობა, რომ ბრძანდებით ჩვენი პირველი გადაცემის სტუმარი. ცოტა დაბნეულებიც ვართ, ცოტა რაღაცა უხერხულობებიც გვაქვს, მაგრამ აი, რა ვიცი, ძალიან კარგი სტუმრები ყავს, მე მგონი და დიდი მადლობა პირიქით, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისათვის, მინდა ვუსურო ტელეკომპანიას ძალიან წარმატებული მაუწყებლობა და თქვენს წარმატება. ეხა პირველ გადაცემებში გარკვეული ხელვა სრულიად ბუნებრივია, ასე რომ ეს ადამიანურიც არის და გასაგებია, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ წარმატებული ეთერები გექნებათ და წარმატებულად გააგრძელებთ საქმიანობას, ასე რომ გილოცავთ და წარმატებას გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა და მოდით გადავალ პირდაპირ შეკითხვაზე. ძალიან საინტერესო არის თქვენი აზრი ამდენი წლის შემდეგ. აზრიც და ინფორმაციაც. ნინო ბურჯანაძე ძალიან ბევრი ინფორმაციას ფლობს, ეს ჩვენთვის ცნობილია. იმ პერიოდში თქვენ ბრძანდებოდით ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, როდესაც იბერიის დარბევა მოხდა. ვინ გასცა ბრძანება, თუ იტყვით, არ ვიცი, თუ იცით ამის შესახებ, რატომ მოხდა? ჩვენ გადავწყვეტეთ საერთოდ, რომ იბერიაზე იმ ძველავად სახსენებელ წლებზე ბევრი არ გველაპარაკა, ზოგადად აი ესეთი პოლიტიკა შეიმუშავა არხის ხელმძღვანელობამ, რომ არ ვიტიროთ ბევრი წარსულზე და პირიქით სიახლისკენ და მომავლისკენ კონდეს უფრო ორიენტირი. მაგრამ თქვენ ბრძანდებით ჩემი სტუმარი და მე არ შემიძლია ეს არ კითხო. ერთის მხრივ მოდით ვიდრე გადავიდოდე პასუხზე, არ მინდოდა მოლოცვასთან ერთად მეთქვა, ასე ვთქვათ, წუხარების სიტყვები, მაგრამ არ იქნება სწორი, რომ საუბარი გავაგრძელოთ ისე რომ მეც არ შეუერთდე იმ საოცარ, ასე ვთქვათ, თანაგრძნობას, რომელსაც ნამდვილად იმსახურებს ახლა ფრანგი ხალხი და ყველა ის ადამიანები, ვინც ტერორიზმის მსხვერპლნი არიან ან მათი ოჯახის წევრები. მინდა გულწრფელად მიუსამძიმრო ფრანგ ხალხს, ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ტერორიზმის საშინელების მსხვერპლია და იმედი ვიქონიო, რომ მსოფლიო ლიდერებს ეყოფათ გონიერება, რომ გაერთიანდნენ ამ საშინელების წინააღმდეგ. ჩვენ ხვალ ვაპირებთ, რომ მივიდეთ, მიუსამძიმროთ უკვე საფრანგეთის საელჩოს, თუმცა მე პრაქტიკულად რამდენიმე წუთში ამობედურების შემდეგ გამოვხატე ჩემი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ღამით ვუსმენდი და შემთხვევით გავიგე შუაღამისას, რომ ესეთი უბედურება მოხდა და იმედი მინდა ვიქონიო, რომ არასოდეს მსგავსი აღარ განმეორდება, თუმცა სამწუხაროდ რეალისტური საფუძველი ასეთი იმედის ქონის არ არის. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ერთის მხრივ მე დავეთანხმები არხის ხელმძღვანელობას, რომ ნამდვილად საჭიროა მომავლისკენ ყურება და არა მუდმივი წუწუნი წარსულში რამდენი რამ ცუდი მოხდა, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ლეგიტიმურია თქვენი ინტერესიც, იმიტომ რომ ჩვენ არ შეიძლება წინ წავიდეთ, თუ არ ასე ვთქვათ, გავაანალიზეთ ჩვენი წარსული, თუ არ გავაანალიზეთ ის შეცდომები და დანაშაულებები, მით უმეტეს, რომელსაც წარსულში ადგილი ჰქონდა, და თუ ამაზე თვალი დავხუჭეთ. თუ ამის ანალიზი არ გაკეთდა, თუ არ ვისწავლეთ საკუთარ შეცდომებს და სხვის შეცდომებზეც, ასეთ შემთხვევაში წინამდვილად ვერ წავალთ და ქვეყანაც ვერ განვითარდება. თქვენ იცით ძალიან კარგად ჩემი დამოკიდებულება, ზოგადად მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით. ყოველთვის ჩემი პოზიცია იყო, რომ იმის და მიუხედავად მოგწონს თუ არ მოგწონს მედია და ის, რასაც მედია თავისი პოზიციის საშუალებით აფიქსირებს, არავითარ შემთხვევაში მედიის დამოუკიდებლობას არაფერი არ უნდა შეეხოს. მე ეს პოზიცია მქონდა იბერიასთან დაკავშირებითაც, მე ეს პოზიცია მქონდა იმედთან დაკავშირებითაც. თუმცა იმედის დახურვის დროს თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე ვარ. რა თქმა უნდა, იმედი დახურა სხვა, მაგრამ მე როცა ვიყავი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი, მე იმედი გავხსენი ამის თაობაზეც. ბევრს არ ულაპარაკობ ხოლმე მაინც ადამიანს, მაგრამ არსებობს ჩემი პრესკონფერენცია და გადაწყვეტილება, რომლის საფუძველზეც იმედს ყადაღა მოეხსნა და ეს გახდა სწორედ საფუძველი იმედის აღდგენისა. თუმცა ამას ძალიან ეწინააღმდეგებოდა მიხეილ სააკაშვილი და მისი რგული მყოფი ადამიანები და ეს იციან, მათ შორის იმედის ჟურნალისტებაც. რა შეიძლება იბერიაზეც ვისი ბრძანება, თქვენ ბრძანეთ რო სხვა უნდა ხო? ვისი ბრძანება ორივე ტელევიზიის შემთხვევაში? რა თქმა უნდა, მე ხა იმედთან დაკავშირებით ვიცი მეტნაკლებად, თუმცა იმედის დარბევის ამბავიც მე გა
გავიგე ტელეეთერით, იმიტომ რომ ვიცოდი რომ იმედის გათიშვა იგეგმებოდა და ეს გასაგები იყო, საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, მაგრამ დარბევას ნამდვილად არ ველოდი, იმიტომ რომ ეს იყო აბსოლუტური, ესე ვთქვა, ციბრიყვე ხელისუფლების მხრიდან, რა ძალიან ძვირად დაუჯდა ჩვენს ხელისუფლებას. იგივე იბერიასთან დაკავშირებით, საერთოდ წარმოდგენა არ მქონდა იმასთან დაკავშირებით, რომ იბერიაში აპირებდნენ შემოსვლას. ეს იყო გაფორმებული, ესე ვთქვა, გარკვეულწილად როგორც გადასახადების დამალვის წინააღმდეგ ბრძოლა, თუმცა როგორც ჩანს, ამას მერე გადაწყვიტეს, რომ მიაყოლონ ტელევიზიაც და დახურული იქნა ტელევიზიაც. იცით, ეს შეცდომები ძალიან ძვირად დაუჯდა ხელისუფლებას. თუმცა იბერიას შემთხვევაში ჯერ არ იყო ესე ცალკე, ჯერ ცალ-ცალკე არ იყავით ეს ტრიუმვირატი, ასე ვთქვა, და თითქოს თქვენ საკმაოდ მაღალ ანგარიშს გიწევდნენ, დიდ ანგარიშს გიწევდნენ. ეს თავმჯდომარის თანამდებობა ზოგადად არც არის ის თანამდებობა, რომელსაც დაუშვათ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა შეუთანხმოს მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები. თუმცა სამინისტრო ხო თავად არიღებდა ამ გადაწყვეტილებებს, ესეც ხო ვიცით. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ხდებოდა აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართულებით და სამწუხაროდ სწორედ ის იყო და ეს აკაშულმა თავისი ჭკუით გამაკრიტიკა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჩემთვის კომპლიმენტი თქვა, როდესაც მან თქვა, რომ ბურჯანაძე არასოდეს არ იყო ჩვენი გუნდის წევრი, სწორედ ამას გულისხმობდა ამ ტიპის გადაწყვეტილებები. ჩემი თანდასწრებით უბრალოდ ვერ იქნებოდა მიღებული იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მათი ცოდნე, რომ მე ამ მეთოდების ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი. და ნამდვილად შემიძლია ვთქვა და არ ვიცი, აი თავის გულში მაინც შეიხედავენ ალბათ ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, როდესაც ამას ისმენენ, იმის 10%-ის კი რომ გაეთვალისწინებიათ აი ესეთ კრიტიკულ საკითხებში, რასაც მე ვურჩევდი ხოლმე, დღეს ქვეყანა სხვა მდგომარეობაში იქნებოდა და ნაციონალური მოძრაობაც არ იქნებოდა დამნაშავე ორგანიზაცია. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს, რომ აი მსგავსი მოქმედებები, მით უმეტეს თავისუფალი მედიის წინააღმდეგ, აუცილებლად ადრე თუ გვიან ძვირად დაუჯდება ხელისუფლებას და ის, რაც მოხდა თქვენს ტელევიზიაში, რაც მოხდა იმედში, ჩვენს ხელისუფლებას ძალიან ძვირად დაუჯდა, თუნდაც იმიტომ, იცით, არა მარტო იმიტომ, რომ კრიტიკა მოყვა ამას, არამედ იმიტომ, რომ უკონტროლობამ, რომელიც ამის შემდეგ შეიქმნა პრაქტიკულად მედია სივრცეში, როდესაც უკვე ხელისუფლებას კრიტიკის აღარ ეშინოდა და ხელისუფლებას დააშვებინა გაცილებით მეტი შეცდომები, ვიდრე ის დაუშვებდა იმ შემთხვევაში მას, რომ თავისუფალი სიტყვის გარკვეული მოგრძალება ჰქონოდა. და დღეს მე ვხედავ იგივე მიმართულებას სამწუხაროდ ახალი ხელისუფლების მხრიდან. ეხა დამეთანხმებით ალბათ, ეხა თუ ვინმე შეიძლება ნაწყენი გაბრაზებული, აღშფოთებული იყოს რუსთავიორთან დაკავშირებით, ნუ ალბათ ბატონი ვალერი ასათიანის შემდეგ ალბათ მე ვარ ის ადამიანი, ვისაც ყველაზე მეტი შეურაცხყოფა და ყველაზე მეტი ცილისწამება შეხვდა რუსთავიორისგან, მაგრამ არასოდეს არ მომ ლია თავში აზრად, რომ გულშიც კი გამეფიქრებინა, რომ ეს ტელევიზია უნდა დაიხუროს. არა, არ უნდა დაიხუროს, თუნდაც არა ობიექტური იყოს ხშირ შემთხვევაში, თუნდაც მიკერძოებული იყოს, მაგრამ ის მაინც უნდა არსებობდეს როგორც განსხვავებული აზრის მატარებელი. მე ამიტომ ძალიან გამეხარდა, როდესაც გავიგე თქვენი ტელევიზიის აღდგენის შესახებ, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მედია სივრცეში მეტი თავისუფლება იქნება, მოვისმინოთ თქვენგან კრიტიკაც და ნუ ხანდახან ეგნება შექებაც კი. რასაკვირველია, რა ვიცი, ნახოთ, მომავალი გვაჩვენებს, ასე თქვა, ჩვენ ჟურნალისტები ვარ და ჩვენი პირდაპირი მოვალეობა კრიტიკული შეკითხების დასმა და ამ კითხვებზე პასუხების მიღება, მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენი პრიორიტეტი ხალხის აზრია. ქალბატონო ნინო, მოდით, და რასაკვირველია, ბევრი შეკითხვა იგივე რუსთავიორთან დაკავშირებით, აბსოლუტურად გეთანხმებით, მე როგორც ჟურნალისტი და ჩემი პირველი ეთერია და აუცილებლად დავაფიქსირებ იმას, რომ რასაკვირველია, არც ერთი მედია საშუალება არ უნდა დაიხუროს არასდროს დობრივი მეთოდები. თუ თვითონ გადაწყვეტენ დახურას, ეს სხვა თემაა, მაგრამ იბერიას ეთერი გაიხსნა და მე პირველი გადაცემა მიმყავს იბერიაში და შეუძლებელია, რომ ეს არ დავაფიქსირო, ასევე ჩემი აზრი. თუმცა კი სხვა დროს მოვერიდები, რასაკვირველია. ქალბატონო ნინო, მოდი ტერაქტს დაუბრუნდე, ტერაქტებს ზოგადად. მსოფლიო არის თუ არა საშიშროების ქვეშ ამ ტერორისტული აქტების, თქვენ როგორ ფიქრობთ? და საქართველო არის თუ არა დაცული თქვენი აზრით? იყო თითქოს რაღაც მუქარები ჩვენს მიმართაც, არის თუ არა ეს რეალური? თქვენ სტაჟიანი პოლიტიკოსი ბრძანდებით ესე უხეშად რომ თქვა და უფრო მეტი თუ არა,
Да, гаукт, а себе серьезули контакты би им кургнептан. Ромел кургнепсас, чуен давит картоле би окупантат втулит конкретулат русецзе саубаридет кое нарки куртелбат меру амамас. Кара радко, да чуен и претензии би гаукт русети сами марта, хшешем тхоаши ес претензии би самартлиани азок шем тхоаши у самартло. Маграм еси мас арнишна устром ам кое ана сарунда дайлап арако митумете сим фонзер одесат мас олайлап араке бадар одесат мас залиам нишнолова. Роли აქვს ამ სოფლიო თანამეგობრობაში და მე ვიტყოდი რომ ის რაც რუსეთმა გააკეთა სირიაში ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და მე არ შეიძლება რომ გონიერმა ადამიანმა არ დასვა კითხვა როგორ მოხდა რომ ორი წლის განმავლობაში მთელი კოალიცია ბომბავდა ისლამურ სახელმწიფოს და ამ პერიოდში ისლამურმა სახელმწიფომ დაიპყრო სირია, ერაყი და ლამის ნახევარი ესე ვთქვათ ახლო აღმოსავლეთი ხოლო ორი თვის შემდეგ რაც რუსეთმა დაიწყო ამ ტერიტორიების ამ ისლამური სახელმწიფოს დაბომბვა პრაქტიკულად ასადის არმიამ განთავისუფლა ნახევარი სირია და ძალიან ბევრი ტერიტორიები. Ხომ არ იყო რაღაცა კითხვის ნიშნები აქ? Კითხვის ნიშნები არის, კითხვის ნიშანი, რადგან ნორდოსი იყო მანამდე. Არა, კითხვის ნიშანი იმასთან დაკავშირებით, რამდენად ეფექტურად ბომბავდნენ ისლამურ სახელმწიფოს, თქვათ ის სახელმწიფოები, რომლებიც აცხადებდნენ თავის ბრძოლას ისლამურ სახელმწიფოს წინააღმდეგ. იმიტომ რომ ფაქტია, რომ მათი მოქმედებები იყო გაცილებით ნაკლებად ეფექტური, ვიდრე ის ორთვიანი დაბომბები, რომელიც რუსეთმა განახორციელა. Რუსეთმა ძალიან კარგად იცის ტერორიზმის ფასი. Თქვენ ეს ძალიან კარგად გესმით და ესმის ის საშიშროებაც, რომელიც რუსეთ შეიძლება დაემუქროს იმ შემთხვევაში, თუ ისლამური სახელმწიფო გააგრძელებს თავის მოქმედებას და ეხლა დღეს სამწუხარო ძალიან ძვირფასად ძვირი დაუჭდა ძალიან ევროპას. Მე ვფიქრობ, რომ ევროპამაც ძალიან ათლად დაინახა, რა შეიძლება იყოს ფასი ისლამური სახელმწიფოს გაძლიერების და არასტაბილურობის იგივე სირიაში და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეხა ადრეც მითქვამს და სხვათა შორის იგივე 2009 წელს ჩვენც ვთვლიდით, რომ უკეთესი იყო თუ ასადის ნაცვლად სხვა უფრო დემოკრატიული ლიდერი მოვიდოდა სირიაში, მაგრამ დღეს ფაქტია, რომ ლამის ასადის ჩამოგდებას დასავლეთმა გადააყენა ყოლა ნახევარი სირია თვალი დახუჭა ძალიან ბევრ უბედურებაზე, რაც დღეს ძალიან ძვირად უჭდება დასავლეთს. Ეს არის ძალიან დიდი შეცდომა, რომელიც იქნა დაშვებული დასავლეთის მხრიდან. Ძალიან დიდი შეცდომა იყო დაშვებული, როდესაც არაერთ მოწოდებას რუსეთის მხრიდან, რომ გაერთიანებულიყო ბრძოლა ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ, გარკვეულწილად ესე ვთქვა, წინაღობები შეხვდა. დღეს ფაქტია, რომ მაინც იძულებულნი გახდნენ, რომ ერთად დამსხდარიყვნენ და ფაქტია, რომ დღეს გაეროს გენერალური მდივანი, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ყველა ამბობს, რომ რუსეთის გარეშე შეუძლებელი იქნება და გაერთიანებული ძალისხმევის გარეშე შეუძლებელი იქნება. ბატონო, სწორედ ამიტომ აი არის ექსპერტების ნაწილი, რომლებიც პირდაპირ ადებენ რუსეთს ხელს, რომ ეს რუსეთი აწყობს. Ну, ახლა თუ მსგავს ტერაქტებს, რუსეთი არ მაგაუშვათ. Ну, არა, რომ აი შემდეგ უკვე მის გარეშე შეუძლებელი გახდეს. ეს სასაცილო არის, ამაზე ლაპარაკი და უბრალოდ არასერიოზულია. გუშინ რუსთავი ორმა გააკეთა სიუჟეტი, სადაც ლამის რუსეთს დააბრალა, ესე იგი საფრანგეთში მომხდარი ტერაქტები, ახლა იმედია საკუთარი თვითმფრინავის ჩამოგდებასაც არ დააბრალებენ. ახლა ყველაფერში თუ დავიწყებთ იმის ზემნას, რომ ყველაფერი დედამიწაზე რუსეთის ბრალია და ყველა სხვა ფრთიანი ანგელოზია, ძალიან შეგვეშლება და ძალიან არასწორ პროგნოზებს დავაკეთებთ. ერთ-ერთი სერიოზული იმპერიაა მაინც ვაღიაროთ. რა თქმა უნდა, სხვა იმპერიებზე რატო არ ვლაპარაკობთ? Მე ძალიან მაინტერესებს რა ლეგიტიმური იყო სადამ როგორ გეკოდრებათ? Ара, ну вилапаракებთ ესე და ძალიან სერიოზული ანალიზი გავაკეთოთ და ბოროტებაზე ნუ ვილაპარაკებთ და ემოციაზე ნუ ვილაპარაკებთ. ვილაპარაკოთ პრაგმატულად. Ара, ემოციაზე არა, მაქუხლართებს ხედავთ ყოველდღიურად. ძალიან ახლო მეზობელია ჩვენი რუსეთი. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ემოციებს თუ ავყევით, ვერასოდეს პრობლემებს ვერ მოვაგვარებთ. მავთუხლართ ისევე გადის ჩემს გულზე, როგორც გადის თქვენს გულზე. მე არავის არ ვეჯიბრები, რომ უფრო მეტი პატრიოტი ვარ, მაგრამ ნურც მე ვერა რავინუ შემეჯიბრება, რომ ჩემზე მეტად უყვარს ჩემი სამშობლო. მე ისევე მიყვარს ჩემი სამშობლო, როგორც ნამდვილ პატრიოტებს, რომლებიც არიან ძალიან ბევრი საქართველოში. მაგრამ აქ არის მეორე რამ, ჩვენ თუ მუდმივად ჩვენი ემოციური პრიზმით და ემოციური სათვალით შევხედეთ ამ ვითარებას, მაშინ ვერასოდეს ჩვენ პრობლემებს ვერ მოვაგვარებთ. ეს არის ერთმნიშვნელოვანი და ნუ ვილაპარაკებთ ახლა. ვის რა ინტერესები აქვს? დიახ, რუსეთს რა თქმა უნდა თავისი ინტერესები აქვს, არა მარტო საქართველოში, არამედ სირიაშიც და ლამაზი თვალებისთვის არ უჭერს ხარ.
მხარს, რა თქმა უნდა, ასაც რუსეთი, მაგრამ ახლა მოდი ვთქვათ, რომ თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ინტერესი, რომელიც 10,000-ობით კილომეტრზეა სირიიდან მოშორებული, ასევე ექნება დიდ იმპერიასაც, რომელიც არის, ესე ვთქვათ, რუსეთის სახით წარმოდგენილი. ამიტომ ეს, ესე ვთქვათ, პოლიტიკა, უბრალოდ ჩვენ უნდა ანალიზი გავაკეთოთ, სადა ვართ ჩვენ დღეს საქართველო იმ სოფლიოში, რომელიც აესე არის შეზრული. თქვენ ძალიან სწორად დასვით კითხვა. გვემუქრება თუ არა საფრთხე? რა თქმა უნდა, გვემუქრება. ჯერ ერთი გვემუქრება საფრთხე იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, მიტოვებული პანკისის ხეობა, სადაც ახალგაზრდები მთელი დღე არიან უპატრონოდ, პრაქტიკულად უპატრონოდ გულისხმობ იმას, რომ სახელმწიფოს მხრიდან ვერ გზნობენ პატრონობას, არა აქვთ სამსახური, არა აქვთ ელემენტარულად არაფერი და სახელმწიფო მყურიც კი არ გაიპარტყუნა, როდესაც მართლა ძალიან დასაფასებელმა პანკისის ხეობის უხუცესებმა ხელისუფლებას თხოვნით მიმართა, რომ დაგვეხმარეთ, რომ ჩვენი ახალგაზრდები არ წავიდნენ 16 წლის ახალგაზრდები 17 წლის გადიან სირიაში. დაგვეხმარეთ, რომ ჩვენი ახალგაზრდები დავასაქმოთ. დაგვეხმარეთ, აქ მუშაობენო პირდაპირ თქვენს უხუცესებმა პანკისის ხეობაში, რომ ჩვენს ხეობაში მუშაობენ უცხო სახელმწიფოს წარმომადგენლები და მოგვეხმარეთ, რომ ახალგაზრდებს ტვინი არაურიონო. რამე გაკეთდა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან? პირველივე ნიშანი, როდესაც ძალიან ბევრი რამ, ხა არსებობს კონდაზურების სამსახური, რომელიც 24 საათის რეჟიმში უნდა მუშაობდეს. ის უნდა ყველაფერი გააკეთო იმისათვის, რომ იქ იმუშაო, ახალგაზრდებთან კონდეს კონტაქტი, რომ ახალგაზრდები რაღაცნაირად დაასაქმო, რომ ახალ რა საფრთხეა კონკრეტულად იქნება იმ მიუთითოთ პირდაპირ ჩვენს ხელისუფლებას? რა საფრთხე არის, რა თქმა უნდა, როდესაც ჩენი ტერიტორიიდან იქ არიან ადამიანები და ახლა ქართველები ნიჭიერი ხალხია და მათ შორის ბუნებრივია პანკისის ხეობის წარმომადგენლებიც და ხშირ შემთხვევაში ყველგან კარგშიც და ცუდშიც წარმატებას აღწევენ, ჩვენ ვიცით, რომ იქ იქედან წასული ადამიანები საკმაოდ მაღალ, ესე ვთქვათ, რანგში არიან წარმოდგენილი ისლამურ სახელმწიფოში. ძალიან ძნელია ეხა გათვალო მათი მოქმედებები, მით უმეტეს როდესაც ლაპარაკია კავკასიაში, ესე ვთქვათ, ისლამური სახელმწიფოს ხალიფატის შექმნაზე, როდესაც ეხა იცით რა, მე არაერთგზის მსმენია, როდესაც აი არ ვიცი ხა ურაპატრიოტიზმს დავარქმევ ამას, როცა ჩვენი ზოგიერთი ექსპერტიც იმას ამბობს, რომ აი ძალიან კარგი თუ რუსეთ შეუტევენ და ძალიან კარგი თუ რუსეთი დაიშლებაო, მაგრამ რატომღაც არავინ არ ფიქრობს იმას, რომ რუსეთის მიმართ შეტევის განხორციელების ან რუსეთის დანგრევის შემთხვევაში ისეთ ნანგრევებში შეიძლება მოყვეს საქართველო, რომ საერთოდ ვერასოდეს ფეხზე ვეღარ დავდო. ხალბატონ, რომ საფრთხეები ნამდვილად ძალიან ბევრია. მე მგონი საკმაოდ მიმოვიხილეთ ზოგადი პოლიტიკა და ჩვენი ქვეყნისაც რასაკვირველია, რადგან გვინდა თუ არ გვინდა ეხება ეს ჩვენ ქვეყანასაც. პირველი გადაცემისთვის მოდით სერიოზულ თემებზე ესე შორს ნოღაწავალ და ისევ შიდა პოლიტიკას დაუბრუნდეთ თქვენის ნებართვით. პატრიოტთა ალიანსი არის ლაპარაკი, თქვენ იცით ამის შესახებ, მე პირველი არ ვარ, ვინც გეკითხებით ალბათ. არის ლაპარაკი, რომ თქვენ და პატრიოტთა ალიანსი გარკვეულ ალიანსს აპირებთ, ასე ვთქვათ. ირმაინაშვილი დღეს არის ქუჩაში და უფრო და უფრო იზრდება მოშიმშილეთა რიგი რაოდენობა. დღეს კიდევ რამდენიმე ადამიანი შეუერთდა, რეგიონებშიც გავიდა უკვე მათი შიმშილობის აქცია და საკმაოდ გამწვავებასაც აპირებენ ისინი. იყავით თუ არა მათთან მისული? გაქვთ თუ არა რაიმე კოორდინაცია? აპირებთ თუ არა? არა, ალიანსთან ნამდვილად ერთად ბრძოლის გაგრძელებას. ალიანსზე საუბარი ნამდვილად, ასე ვთქვათ, საფუძველს მოკლებულია, იმიტომ რომ ჩვენ არასოდეს არ ქონია მოლაპარაკებები გაერთიანებასთან დაკავშირებით. რა შეიძლება ქალბატონ ირმას, მე რატომ მუსირებს ასე ეს თემა? არ ვერ გეტყვით ახლა, მასე მუსირებდა თემაც, რომ ბიძინა ივანიშვილთან ვერთიანდებით, მაგრამ ახლა ბევრი ჭორი დადის ხოლმე. ანუ მიზეზი არაფერი. ქალბატონ ირმას ნამდვილად სოლიდარობას უცხადებ, მე მას ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და პიროვნულად მის მიმართ ნამდვილად კეთილგანწყობილი ვარ. ჩვენი წარმომადგენლები, პარტიის ლიდერები იყვნენ, პრაქტიკულად ყოველდღიურად მიდიან და ადამიანურ სოლიდარობას უცხადებენ მათ. ირმაინაშვილმა ნამდვილად მოიგო საგარეჯოში არჩევნები, ეს არის ჩემთვის აბსოლუტური, ესე ვთქვათ, ჭეშმარიტება და ამაში აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. ხელისუფლებამ არჩევნები, ესე ვთქვათ, გააყალბა და მანიპულირება მოახდინა არჩევნების, მაგრამ მე მაქვს პრეტენზია პატრიოტთა ალიანსის მიმართ. ჩვენ გამოვაცხადეთ ბოიკოტი, თქვენ იცით ძალიან კარგად, არჩევნებისა. გამოვაცხადეთ ბოიკოტი სწორედ იმიტომ, რომ ვიცოდით, რომ საარჩევნო გარემო არის ისეთი, როდესაც პრაქტიკულად შეუძლებელია არჩევნები ჩატარდეს თავისუფალი და დემოკრატიული. უბრალოდ ფაქტიურად ჩვენ ეს ბოიკოტი ჩაგუშალა პატრიოტთა ალიანსმა. ბოიკოტი ნიშნავდა იმას და ყველა პარტია დაეთანხმა პრაქტიკულად ამას, და ხა ნუ წარმოიდგენს პატრიოტთა ალიანსი, მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ ირმაინაშვილის მიმართ ჩემს კეთილგანწყობას, მაგრამ ეხა ერთ ადამიანს ნამდვილად ვიპოვიდით ჩვენს, რომელიც ნამდვილად ღირსეულ კონკურენციას გაწევდა, ვთქვათ, საგარეჯოში, მაგრამ
ყველა პარტიამ უარი თქვა, რაც უცნაური იყო ნამდვილად არჩევნებში მონაწილეობაზე და ეს იყო შანსი, რომ საქართველოში პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ჩატარებულიყო ერთპარტიული არჩევნები, თუ პატრიოტთა ალიანსიც არ მიიღებდა მონაწილეობას, რაც ძალიან დაარტყამდა ხელისუფლებას და ხელისუფლება იძულებული გახდებოდა გარკვეულ ცვლილებებზე საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით წამოსულიყო. ეს ბოიკოტი პატრიოტთა ალიანსის გამო ჩაიშალა. მე როცა ვუსმინე ბატონი თარხანმოურავის გამოსვლას ობიექტივზე იმ დილით არჩევნების ის ძალიან აღელვებული იყო და ეტყობა ზედმეტი გულწრფელობა გამოვიდა, მან ფაქტიურად დაადასტურა ის, რომ პატრიოტთა ალიანს გარკვეული მოლაპარაკება, როგორც ჩანს, ჰქონდა ბიძინა ივანიშვილთან, ან შეიძლება ბიძინა ივანიშვილისგან ჰქონდათ მესიჯები და მათ ეგონათ, რომ ხელისუფლება არ გააყალბებდა ამ არჩევნებს. იმიტომ რომ ბატონმა თარხანმოურავმა პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ ვიყავით თქვენი მოკავშირეო ხელისუფლებას მიმართა, აწი აღარ დაგიჯერებთო. ეს ალბათ ხარამე იგულისხმებოდა ბატონი. იგულისხმებოდა ის, რაც იგულისხმებოდა, ისინი იყვნენ მოკავშირეები ამ არჩევნებში. ყველასთვის ცნობილია კადრების ამბავი, მე ეს ვიგულისხმე და. არა, კადრები გასაგებია, ის წინა ხელისუფლებას ეხებოდა. ამჯერად ყოველ შემთხვევაში სამწუხაროდ პატრიოტთა ალიანს გამოუვიდა ხელისუფლების თამაში და რეალურად ახლა რაც შეეხება შიმშილობას, მე ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავი ჩემი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში შიმშილობის, იმიტომ რომ ეს არ არის საინტერესო. იმიტომ რომ არასოდეს როგორც წესი შიმშილობას ეფექტური შედეგი არ მოყვება. საერთოდ ჯობია რომ დაუშვათ პატრიოტთა ალიანს ჩვენთვის რომ დაეჯერებია და არ მიიღო ამ არჩევნებში მონაწილეობა. გაცილებით უფრო ეფექტური იქნებოდა ეს და შიმშილობამდე საქმე პოლიტიკოსმა არ უნდა მიიყვანო. რა მოყვება ამ შიმშილობას? და გადააყენებენ ხიდა შელს? ჩვენ ხომ კარგად ვიცით რომ ეს არ მოხდება. შეცვლიან საარჩევნო გარემოს? არა, არ შეცვლიან საარჩევნო გარემოს. აბა მაშინ მიზანი რა შეიძლება იყოს ამ შიმშილობის? ვითარების დაძაბვა, ვითარება ისედაც ძალიან დაძაბული, ანუ შედეგზე ორიენტირებული სამწუხაროდ. შიმშილობა როგორც წესი არ არის ხოლმე, ესე რომ ამ შემთხვევაში თუმცა შიმშილობა მოიტანა 9 აპრილი და მანამდე ნოემბრის შიმშილობა მოიტანა ჩვენი თავისუფლება და ეს არის თითქოს რაღაც პოლიტიკური პროტესტის უმაღლესი ფორმა. არა, არა, დისიდენტებისთვის განსაკუთრებით. ბოლომდე ჯერ ერთი ცხოვრება იცვლება, ხა 9 აპრილის შემდეგ ძალიან ძალიან ბევრი რამე შეიცვალა. ну ყოველთვის წმინდა არ არის შიმშილობა. ეხა მე თქვენ წეხანს ვთქვით რომ ძალიან ბევრი რამე იციო და მე ძალიან ბევრი რამე ვიცი შიმშილობაზე, როდესაც ყველაფერი წმინდა არ არის, მაგრამ ეხა მე ჩვენ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ შიმშილობაზე ვლაპარაკობთ და კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მენდომებოდა რომ უფრო ესე ვთქვათ ეფექტური ნაბიჯები იქნას გადადგმული იმისათვის, რომ საარჩევნო გარემო შეიცვალოს. ღმერთმა ქნას, ეხა თუ ხელისუფლება წამოვა ამ შიმშილობის გამო რადიკალურად შეცვლაზე საარჩევნო გარემოსი, მე ეს მხოლოდ გამეხარდება, მაგრამ არა მგონია რომ ეს ასე მოხდეს. ქალბატონინო, თქვენ ძანეთ, ანუ ერთმნიშვნელოვნად გასაგებია, რომ პატრიოტთა ალიანსთან არანაირ ალიანსი არ გეკნებათ. ბატა ბურჭელაძე, ახალი პოლიტიკური ძალა შემოდის, უკვე შემოვიდა. განაცხადი გააკეთა ყოველ შემთხვევაში საქართველოს პოლიტიკაში, ქართულ პოლიტიკაში. ხომ არ არის თქვენი ინტერესი ამ პოლიტიკურ ძალასთან რაიმე გარკვეულ პოლიტიკური განაცხადი არ გაუკეთებიათ ჯერ ყოველ შემთხვევაში ფორმალურად ლაპარაკობენ კონდეს. კი, რასაკვირველია. იცით რა, მე ბატონო, ძალიან პატივცემ როგორც არაჩვეულებრივ მომღერალს. მაგრამ პოლიტიკოს პატა ბურჭულაძეს მე არ ვიცი. ანუ არ ცნობთ არც ამ ძალას პოლიტიკურს. არა, ჯერ ეს არ არის პოლიტიკური ძალა, ჯერ ერთი. და მერე მეორე იცით რაშია საქმე? მე ვერ ხვდები სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ხა მე რო პატა ბურჭულაძის როგორც ქალს ამ შემთხვევაში ხო ბანი ვერ მექნებოდა ბუნებრივია, მაგრამ მაგ მუსიკალური მონაცემები მქონდეს და წინ კარიერა ვერ წარმომიდგენია პოლიტიკაში. ანუ ეს იგივეა თქვენ რომ ხა ოპერაში სიმღერა დაიწყეთ. იცით რა, მე ძალიან მიყვარს ოპერა. და ჩემ ბავშვობის ოცნება იყო დაკავშირებული ოპერასთან, მაგრამ ზუსტად ვიცოდი რომ ამას რაღაცა სხვა ჭირდება გარდა იმისა რომ კარგი ხმა კონდეს და იმღერო და არიები იცოდე. ხო, ეხა იცით როგორი რაღაცა არის, რომ იცის ბატონმა პატა, მე ძალიან მოყვარული ვარ მართლაც საოპერო მუსიკის და ძალიან კარგად ვერკვევი მუსიკაში. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ხვალ გამოვალ და სცენაზე სიმღერას დავიწყებ. არ ვიცი, ვერ გეტყვით. რა უნდა ამ პოლიტიკურ ძალას? ვერ გეტყვით, შეიძლება ბატონი პატა პოლიტიკაში უკეთესად ერკვევა ვიდრე მე წარმომიდგენია, მაგრამ მე მართლა ვერ ხვდები ხა ის, რასაც ის ამბობს, როგორც ფონდის ხელმძღვანელი მესმის, რომ მას უნდა საქართველოსი გარდაქმნები, ხელი შეუწყოს ამას, ახალგაზრდები მოიყვანოს და ასე შემდეგ, მაგრამ პოლიტიკური ძალა სიმართლე გითხრათ ვერ წარმომიდგენია. თუმცა იქ არიან ძალიან საინტერესო სახეები გამოჩნდნენ. ბატონი ვანმაჭავარიანი გამოჩნდა და კიდევ სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც იყვნენ უკვე პოლიტიკაში, რაღაც გარკვეული
თქვენ რას ფიქრობთ ეს გარკვეულ პოზიციებზე და თქვენ რას ფიქრობთ ეს არის იქნება რაიმე სახელისუფლებო სატელიტი თუ არა ვერ გეტყვით მე ვერ ხედავ ამ ძალას ჯერჯერობით როგორც პოლიტიკურ ძალას მით უმეტეს როგორც დამოუკიდებელ პოლიტიკურ ძალას და მე ვერ წარმომიდგენია რომ ამ ძალამ ჯერჯერობით რასაც ხედავ ყოველ შემთხვევაში რაღაცა ესე ვთქვათ გარღვევა მოახდინოს ქართულ პოლიტიკაში ქალბატონიანო თქვენ ანუ დამოუკიდებლად ფიქრობთ მონაწილეობის იღებ თუ არა საერთოდ მონაწილეობას მომარჩევებში ჩვენ ყველა შემთხვევაში მივიღებთ ამარჩევნებში მონაწილეობას მიუხედავად იმისა რომ მე ყოველთვის იმ პოზიციას ვაფიქსირებდი რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ საარჩევნო გარემო შეიცვალოს იმიტომ რომ უმძიმესი გარემო არის და პრაქტიკულად თავისუფალ არჩევნებზე ოცნებაც კი შეუძლებელია ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის დღეს რა რეალობაა და ამიტომ არ მოდის საარჩევნო გარემო შეცვლაზე ხელისუფლება მართალია ხანდახან ესე ვთქვა თავს როგორ ვთქვათ ახლა მოიკატუნებს ხოლმე მაგრამ ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის რომ უმძიმესი ფონია ქვეყანაში ძალიან კარგად იცენ არ შეიძლება უბრალოდ აი ამ ციფრებს როდესაც ხედავენ არ შეიძლება რომ ამ ციფრებიდან გამომდინარე ისინი ვერ ხვდებოდნენ როგორ უჭირს დღეს მოსახლეობას რა გააკეთა დოლარის ესე ვთქვათ ასეთმა კურსმა რომელიც ესე ურტყამს მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს რა მოხდა იქედან გამომდინარე რომ ასე გაიზარდა ფასები პირველადი მოხმარებისაგანზე ასე გაიზარდა ფასები ვთქვათ წამლებზე და აი აბსოლუტურად ამაზრზენი მოქმედება ხელისუფლების, როდესაც პენსიონერებს 10 ლარს უმატებენ და თვითონ კვლავ გაზარდეს ბიუჯეტში ხარჯები. სხვათა შორის ჩვენ მივეჩვიეთ იმას ჩვენი პარტია რომ ჩვენ რაღაცას ვიტყვით და მეორე სხვა პოლიტიკური პარტიები ამას თავის ინიციატივებად ახმოვანებენ ხოლმე გნებავთ ეს საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, გნებავთ ეს ბოიკოტთან დაკავშირებით, ან თუნდაც იგივე პენსიებთან დაკავშირებით. მე დღეს მოვისმინე ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგი, რომელმაც სიტყვასიტყვით გამოიმეორა პრაქტიკულად ის, რაც ჩვენ რამდენიმე თვის წინ ვთქვით, როდესაც მე ჩავატარე ბრიფინგი და ვთქვი, რომ სამარცხვინოა 10 ლარით პენსიების მომატება და ვთქვი, რომ ყოველგვარი საბიუჯეტო ხარჯების გაზრდის გარეშე უბრალოდ ბიუჯეტში თანხების გადანაცვლებით და ოდნავ მაინც სახელისუფლებო ძალებისათვის თავისი კომფორტის მოკლებით შესაძლებელია რომ ბიუჯეტში მოიძებნოს თანხები რომელიც სრულად დააკმაყოფილებს პენსიების გაცილებით უფრო გაზრდას მეტკი. დღეს რეალურად პენსია კი არ გაიზარდა. დღეს რეალურად შაშანდელთან შედარებით თქვენ ეს ძალიან კარგად იცით და შაშანწინდელთან შედარებით პენსია მოიკლო. იმიტომ რომ პროდუქტის ფასი პრაქტიკულად არის მერყეობს დოლარის კურსთან მიმართებაში, ხოლო სოფლიო ტენდენციაც არის ესეც უნდა ვთქვათ. იცით რა, არის გარკვეულწილად ბუნებრივია, მე ყოველთვის ვცდილობ ობიექტური ვიყო და ცხადია რომ ხელისუფლება სრულყოფილად ვერ შეძლებდა ლარის კურსის ესე ვთქვათ მთლიანად კონტროლირებას, მაგრამ თავის დროზე რომ ხელისუფლებას ეს ნაბიჯები გადაედგა, სერიოზული ნაბიჯები, გაცილებით ნაკლებად მტკივნეული იქნებოდა ეს მერყეობა. გარდა ამისა, ნახეთ რა შეეძლო ხელისუფლებას გაეკეთებინა. ხელისუფლებამ ხომ იცის რომ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს კრედიტი აქვს აღებული დოლარში და კრედიტის პრობლემა აქვს და ზოგს დოლარში აქვს აღებული, ზოგს ლარში აქვს აღებული, მაგრამ ეს კურსი ის ესე ვთქვათ მერყეობა მათ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აგდებს. ხელისუფლებამ ხომ ძალიან კარგად იცის ნავთობის ფასთან დაკავშირებით რა ხდება და როგორი შეიძლება ყოფილიყო ვთქვათ საწვავის ფასი საქართველოში. ხელისუფლებამ ხომ კარგად იცის რა შეიძლება იყოს დღეს ელექტროენერგიის საფასური მოსახლეობისათვის. შეიძლება ესე დროს და პირისპიროს ხელისუფლებამ აი ესე ხელისუფლებას უნდა ქონოდა ძალიან ნათელი ეკონომიკური პოლიტიკა. ჯერ ერთი არ უნდა ყოფილიყვნენ ესეთი უსუსურები, როდესაც ქვეყანაში პრაქტიკულად არ ხდება ინვესტიციების განხორციელება და ეხა რაც არ უნდა მელაპარაკონ რომ ინვესტიციების რაოდენობა იზრდებაო, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ მიზეზი რა გონიათ ამას? ხელისუფლების უსუსურობა. ხელისუფლება რომელიც ვერცერთი საქმე თუ როგორ აი რანაირად უსუსურობა რაში გამოიხატა? ყველაფერში. აი დღეს მე მოვისმინე იცით რა, აი ვიფიქრე თქვა თუ არა მეთქი, იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნო ახალგაზრდა გამოვიდა ეთერში, გაგეხარდებოდა, თქვა რომ შეხედავდი და მშვენივრად მეტყველებდა, მაგრამ აი შეიძლება იმიტომაც ავუწიე ტელევიზორს, საგარეო საქმეთა მინისტრის ახალია თუ ძველი არ უცხოს ფაში, მე დღეს პირველად ნახე მოადგილე მყავს ხედველობაში და მოვისმინე ტექსტი. ნუ ეს არ არის ალბათ იმ ახალგაზრდის ბრალი, ხო, საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება იყო. რომელიც ეხებოდა დღევანდელი ტექსტი, რომელიც ეხებოდა საქართველო-ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორობის კომიტეტის ხდომას. აი ამ ტექსტს რომ წაიკითხავ, თქვენ მიხვდებით, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ გაიგო, რომ ის არის დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო სტრუქტურა. ხალბატონიო, ძალიან დიდ ბოდიშს რეკლამის კანონი უნდა დავიცვა. აი უბრალოდ ერთ სიტყვას ვიტყვი, რომ ადამიანები მიხვდნენ რაზეა ლაპარაკი. ამ განცხადებაში იყო ლაპარაკი, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეგვაქო, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოგვიწონა
Ամերիկի շերտեպուլ մաշտատեմած ագուախալիսա էս առարի խալխնո դամուկ իդեբելի սախըմցիպոց խելիսուպլեմի սաղվա։